Ланчхутис районში დავაგრძელდება სოფელ ნიგზიანში გახსნილი მუსულმანური სამლოცველოს გამო მოსახლეობა ისევ პრეტენზიებს გამოთქვამს. მხარეებმა დღეს ერთმანეთს სიტყვიერი შეურაცხყოფაც კი მიაღენეს. ადგილობრივები სამლოცველოში ინტენსიურ და მასობრივ შეკრებებს აპროტესტებენ და შიშობენ, რომ გურიაში ჩასახლებული აჭარლები მალე კერძო სახლის ტერიტორიაზე მეჩეთს გახსნიან. Ситуация с გასანეიტრალებლად ცოტა ხნის წინ ლანჩხუთში ეკა ბესელია ჩავიდა. Რა ხდება ნიგზიანში? თეონა ბაკურიძე მოგვაწვის ახლა ბოლო ინფორმაცია სოფლიდან. Თეონა, რა შედეგი დასრულდა ბესელიასთან შეხვედრა და განეიტრალებული არის თუ არა ამ დროისთვის სიტუაცია? Тамта рамдени мецутис цин нигзияши гамтарабул моуленებს ადგილზე გაეცნო ეკა ბესელია. Ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ მას. ქალბატონო ეკა, თქვენ როგორც საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს? იყო თუ არა აქ მუსულმანი მრევლის უფლებების დარღვევის ფაქტი? Არა, მე ვერ ვიტყვი რომ აქ იყო ხელყოფა უფლებების დარღვევის. Მე ვფიქრობ ეს იყო უთანხმოება, ასთან სხვადასხვაობა, მეჩვენება, რომ დარმეჩვენება ნამდვილად უკვე ხედავ, რომ განსაკუთრებით მას შემდეგ, სადაც სააკაშვილის კომენტარები მოვისმენ და შემდგომ უკვე უშრეობის საბჭოს, რომ ერთხმა დარაზმულები, როდესაც ხელს იშვერენ მთავრობისკენ, ზუსტად ეს იმას ნიშნავს, რომ მათ მიერ არის პროვოცირებული ეს უსიამოვნება და ეს ფაქტი, იმიტომ რომ ეს სოფელი ძალიან დიდი ხანია მშვიდად და წყლარა ცხოვრობს, არასოდეს ეს კონფლიქტი არ ყოფილა, მაგრამ ერთის უფლებების დაცვა არ ნიშნავს, რომ მეორის უფლებები იყოს ხელყოფილი. Აქ არავინ არ ამბობს სოფელში, რომ არ ილოცონ მუსლიმანური სარწმუნოების მქონე ადამიანებმა ილოცონ. Უბრალოდ ლაპარაკია წესებზე, შეთანხმებაზე, რომ სოფელმა მშვიდად და წყნარად იცხოვროს. ერთად არიან შეზდილები, ბავშვები ერთად დადიან და ბუნებრივია, ხა სოფელი გაცილებით უფრო სენსიტიურია და მგრძნობი არის ესეთ თემებზე. მე შევთავაზე მათ, რომ ორშაბათს ჩვენ შევხვდებით კომიტეტში, დავალაპარაკებით ყველა დაინტერესებულ მხარეს და შეთანხმებამდე და კონსენსუსამდე მივა დიალოგის გზით. Ასე რომ არაფერი განსაკუთრებული და ესეთი საგანგაშო არ ხდება. მე მედიასაც მინდა უთხრა, რომ ასეთი ტირაჟირებით ამ თემის და ცოტა უხერხული ზოგჯერ კომენტარებით რაღაცა უფრო მძიმდება სიტუაცია პირიქით. ძალიან მშვიდად შეგვიძლია ეს თემა ამოვწუროთ. ეხლა ეს შეთანხმებამდე მივედით, შევთანხმდით, ორშაბათს შევხვდებით, დავილაპარაკეთ ამ წესებზე. მოხდება შეთანხმება და სოფელი მე დარწმუნებული ვარ, რომ მშვიდად გააგრძელებს ცხოვრებას. ჩვენ ძალიან ტოლერანტული და მართლაც შემწყნარებული დამოკიდებულება გვაქვს, მაგრამ ბუნებრივია, მართლმადიდებელ მრევლსაც აქვს თავისი უფლება და შეთანხმება შესაძლებელია. დიალოგით და მხოლოდ დიალოგით უნდა გადაწყდეს ეს საკითხი და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი მშვიდად და კარგად იქნება. დიდი მადლობა, მე შეგახსენებთ, ეს იყო საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია. Გმადლობთ ბოლო ინფორმაციით. თეონა ბაკურიძესთან ერთად ეკა ბესელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში სოფელ ნიგზიანიდან. ამ დროისთვის სოფელში სიტუაცია უკვე განეიტრალებულია. ორშაბათს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის სხდომა გამართება, სადაც მოდავე მხარეები ერთმანეთს შეხვდებიან. და სოფელ ნიგზიანში მომხდარ ინციდენტს დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოეხმაურა. ჩიორა თაქთაქიშვილი ყველა პოლიტიკურ ძალას მოუწოდებს ქვეყანაში აღმსარებლობის თავისუფლების დაცვა უზრუნველყოთ. თაქთაქიშვილმა დღეს ისიც თქვა, რომ მუსლიმებსა და მართლმადიდებლებს შორის დაპირისპირების ტოლის მიმცემი შესაძლოა თავის დროზე ვიცესპიკერ მურმან დუმბაძის განცხადებაც გამხდარიყო. საქართველო არის ქვეყანა, სადაც თავს იყრის სხვადასხვა ეთნიკური წარმოშობის, სხვადასხვა რელიგიური მწამსის მქონე მოქალაქეები და ნებისმიერი ასეთი დაპირისპირება არის დაუშვებელი. ამ სიტუაციაში თითოეული პოლიტიკური პარტიის ამოცანა არის მივიღოთ ზომები იმისთვის, რომ ადგილი არ ქონდეს დაპირისპირებას, მივიღოთ ზომები იმისთვის, რომ თითოეული საქართველოს მოქალაქის აღმსარებლობის თავისუფლება იყოს დაცული.